კორის მუნიციპალიტეტის სამოქალაქო ბიუჯეტის პროგრამას ახორციელებს 2016 წლიდან. სანამ გაერთიანდებოდა ქალაქი და რაიონი, ეს პროექტი ხორციელდებოდა მხოლოდ ქალაქში. ახლა გეგმაში გვაქვს, რომ მთლიანად განახორციელოთ მუნიციპალიტეტში და ჩართოთ უფრო მეტი მოსახლეობა და არასამთავრობო ორგანიზაცია, რადგან თვითონ სამოქალაქო ბიუჯეტის პროგრამა ეფუძნება იმას, რომ მეტი ღიაობა იყოს მუნიციპალიტეტში და მუნიციპალიტეტის მოსახლეობამ თვითმართველობას დაგეგმოს მომავალი წლის ბიუჯეტი. შეხება ჩვენ პროექტს, ანუ სამოქალაქო ბიუჯეტის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი პარტნიორები იყვნენ ასევე მუნიციპალიტეტი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მუნიციპალიტეტის მხრიდან იყოს ორგანიზაციების და მოსახლეობის ჩართულობა. თანამშრომლობა მდგომარეობს ეთის მხრივ თეორიულ ნაწილში, მაგრამ ჩვენ ასევე ვეცნობით იმ სიტუაციას, რომელიც არსებობს დავანდელთას კორში და კორის მუნიციპალიტეტში და აქედან გამომდინარე ვთქვი, მოვახდინოთ სამოქალაქო ბიუჯეტის სწორი დაგეგმარება. ქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი აქტიურად აპირებს თანამონაწილეობით ბიუჯეტირებასთან დაკავშირებით თანამშრომლობას გორის მუნიციპალიტეტთან, რადგანაც თვლით, რომ ეს საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი და პროექტის ფარგლებში იგეგმება ცნობიერების ამოღლება, სხვადასხვა მეთოდოლოგიის მომზადება და მოქალაქეებთან აქტიური შეხვედრა და განხილვა. ჩართულობის მექანიზმი უფრო კარგია და უფრო მეტი შანსი აქვს ქალაქის მიიღოს ის, რაც სჭირდება თვითმართველობის განიხილვა, ეს თუ თქვა სახელმწიფოსგან. იდეაში აქედან გამომდინარე ყველა არის მხარდაჭერა თქვა ამ პროცესისა და ამ პროექტებისა, ძალიან კარგია და ვფიქრობ, რომ თუ სურვილი ექნება მოქალაქეებს, შეუძლიათ რაღაცას მიაღწიონ ასეთ ზედაქაზების გამოყენებით.